ამისთვის და მე აი ამას ვაკვირდები და რაღაცა ძალიან მე ვფიქრობ რომ ძალიან სასიამოვნოა გეჭველად კეთახობით თქვენ ასევე ყავთ რა ერთი ძალიან პატარა და ძალიან საყვარელი მოსწავლე აი ორი სიტყვა თქვისა უბრალოდ მასთან და ჩვენ ვიდეოს ეს გახლავთ ნიჭერთა აძლევდის მოსწავლე ნატალია ბლაუერტი ეხლა არის მესამე კლასში სწავლების მესამე წელია და ნიჭით როგორ არის ბავშვი არის მრავალხრი გამიტანებული არ ჩვენოთ მღერის ცეკვას მაგრამ ნუ აი ახლა მოსწავს და არ ჩვენ კიდე ნახეთ როგორ ასრულებს კი ბატონო პატარა ძალიან და აი ახლა ეს კადრი რაც ახლა იქნება ეს პირველი წელია და ახლა ვერც წდებოდა და დგას საინტერესო. ანუ რამდენად მონდომებული არის ეს ბავშვი ეს ამ ვიდეოშიც. ჩანს და მოდით ნახოთ პირველი ვიდეო, სადაც ასრულებს ალფაზე ნაწარმოებს ნატალია ბლაუერტი. ჩაღნავდოთ ნატალიას. ის წუთით თუ შეიძლება მინდა გითხრათ, რომ ნატალია ახლა დაბრუნდა ავსტრიიდან, სადაც საერთაშორისო კონკურსზე აიღო პირველი ადგილი და შემდეგ ზუსტად 5 დღეში, როდესაც დაბრუნდა, გამოიმარჯვა თაქთაქიშვილი საერთაშორისო კონკურსზე თბილისში და აქედანვე მინდა მივლოცო და შემდგომი წარმატებები უსურვო მას. თქვენ ქალბატონები თქვენს მოსწავლეებთან ერთად და აი ამ ორ